გამარჯობა მეგობრებო, დღეს თამაშობთ Minecraft გადარჩენა Survival პირველ ეპიზოდს. ის ეპიზოდები წავშალე და თავიდან ვიღებ, რომ უფრო მაგარი გამოვიდეს, ამიტომაც დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ავიდეთ 7 ლაიქს. ახლა კი დავიწყოთ. მოკლედ გავჩდით ასეთ რანდომ ადგილას და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხეები უნდა მოვჭრათ. სანამ მოვჭრი, ისევ შეგახსენებთ, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, თუ გინდათ მეორე ეპიზოდი გამოვიდეს. დავიდეთ 7 ლაიქს. ახლა დავქრავთოთ უნდა ეს ფიცრები. ახლა დავქრავთოთ დაზგა. ეს ჯოხი ერთი ცალი, დავქრავთოთ წერაქვი. ახლა ჩავხაროთ ქვევით, რომ ქვები ამოვიტანო. ასე. ნახში თუ შემხტება, კარგი იქნება. აი, დროზე. ბევრ ქვას მოვიპოვებთ და გიბრუნდებით. მოკლედ დაგიბრუნდეთ ქვები. და ბევრი კი ეს ქენი რომ მოვტეხე, ახლა დავქრავთოთ ხის ნივთები, მოიცა. წერაქვი, ეს ხმალი და ახლა მოვტეხოთ. ესა და წავიდეთ. ასე ეს. და შემოდი სად ეგრე. ახ. კიდე ცხოველები ხომ არ არიან, დიდი სიამოვნებით დავკლავდი, მაგრამ ოპა, თან ქოულიცა. ოპა, ეს ახალი რაღაც სტონი უნდა ავიღო. თან ბევრი ამით არმორს კი გავაკეთებ. დავაი. ბევრი უნდა ავიღო. ქვაზე და ხეზე მაგარი კი არის სტონი. არმორი და ნივთები. აი ესენი ასე. ნახშირიც ბარე მოვიღოთ, თუმცა და შვიდი ლაიქი უდრის მეორე ეპიზოდს, ამიტომაც დალაიქეთ. აი აქ არის კიდე არა მოიცავალ და დაგიბრუნდეთ. მოვადი ქვებით, ახლა დავდგათ დაზგა. გავაკეთოთ მოიცათ ისე და ფურნეისი, შემდეგ აქ დავდგათ ასე და შევაგდოთ ეს რა ქვია მას სტონი, მანამდე ხები მოკეთებული ძალიან ცოტა ხები არის გვაქვს. მალე დაიგება და უნდა ვიყოთ. მოიცა. ესე და ვნახოთ რამდენი გამოიწვია სამი ცალი. კაი, no problem. ხამდება? აქ შევაგდოთ ცოტა. ეს შევაგდოთ, მე არ იყოფა ამას. ცოტა კიდევ უნდა ეს უნდა იყოს. კაი. მანამდე რა სადაც გადავა. ამით ამის მატყლის გამო ეს გავაკეთე. 2 3. აი, მეგობრებო. აქედან და გამშვიდობებით, დალაიქეთ და გამოიწერეთ.